Sağamşuydu bir saat, çüydümeti Mayısız, kronika sopoç erçuadze gagatsızot. Meyupe üyönem, dres Rus tavuyak urtxa meyupem paraklisiz minda vaxtan Gorgasali sakhalo biz tazarşı gaday xada. Rişem de gaz mreultan ertad, xatabita da jurebit kalakiz mtavari moedinizken solo başı uçta. Mreuli kalakiz centrşi mtavar moedanze şaik riba sadat meyupe üyönem uçmindesiz mer dazerili loço ağavlina. Şekrebil mreuls meyupem patriarkiz mer gamoçxada bulim şoblebiz pativistemisa da ocağabisa da simtkiciz dretmi uloca. Bas Alexi Berishushaniya samlotsvelos mreultan ertad David Chikia sheuertda. Წელში ნათქვამია რომ კეთილმა აკეთოს სიკეთე და ბორტმა აკეთოს ბოროტება. უფალი განძის ორივეს. ვიღაცას მოუვიდა თავში რომ ეს დღე უჟლოების ზეიმად გამოიცხადებინა. Ho ეკლესიამ სიწმინდის დაცვის დღედ გამოაცხადა. Ოჯახების სიწმინდის, შვილების სიწმინდის, კეთილდღეობის დღედ გამოაცხადა. მშობლების პატივისცემის დღედ გამოაცხადა. ჩვენ მშობლებს ყოველ დღე უნდა სცემდეთ პატივისცემა. თუ უფალმა თქვა, პატივეს მამას და დედას შენსა და კეთილ იყო შენ და დღედ იყო ქანსა ზედა. Მაგრამ როდესაც მოძღავდება ბოროტება და ცოდვა გამრავლდება, განსაკუთრებით არის საჭირო ერთობა სარწმუნოებრივი. Dacva ჭეშმარიტი სარწმუნოებისა, სიტმილისა და სიმართლისა. Ამიტომაც პატრიარქმა თქვა, ბოროტებას სიკეთით უპასუხოთ. მეუფემ უწმინდესის ლოცვა წარმოსკა, რომელიც დღევანდელ დღესთან დაკავშირებით იყო წარმოსკული და ჩვენ ჩოხოსა და საზოგადოებას შეუერთეთ დღევანდელ ღონისძიებას. Მადლობა მინდა მოუხადოთ თითოეულ აქ მყოფ ჩოხოსას და თითოეულ ადამიანს, რომელიც მობრძანდა და მონაწილეობა მიიღო ამ ღონისძიებაში. დიდი ბოღმერს, რომ ჩვენი უწმინდესისა და უნეტარესის, ჩვენი პატრიარქის ლოცვა კურთხევით, აი ეს პარაკლისები აღევლინა ყველა ტაზარში და მრევლი გავერთიანდით აი მერცულოვანი ლოცვით და დღევანდელ დღეს ზეიმობთ როგორც ოჯახის სიმტკიცის, ოჯახის ერთიანობის და მშობლების პატივისცემის დღეს.